Ragaz ahali suni datga ruseci. Am denti suni gazavebuli am katsis dakenebulit. Agis axesitsatseriya ra ambrshia gaxveuli. Es aris ჩვენი ქვეყნისთვის და ერისთვის ზურგში ჩაცემული ლახვარი. სწორედ ასეთი რამ მოხდა 1917 წელს, როდესაც ქვეყანა პირველ მსოფლიო ომში იყო ჩართული, რასაც მოყვა სამოქალაქო ომი, სახელმწიფოს დაცემა და უზარმაზარი ტერიტორიების დაკარგვა. ჩვენ ამის გამეორებას არ დავუშვებთ და დავიცავთ ქვეყანას როგორც გარემტრებისგან, ასევე შიდა მოღალატეებისგან. Ერთი წლის წინ მთელს უკრაინას იპყრობდა იქით იყოს. სამხედროებს რომ სააღლომო ფორმა გაატანა, სამ დღეში კიევში ჩაებარება. Aglumso, egets. Ager erti quiristin katsi uqve vegari tulida motsinaaghmdegis danakargebs da ert ghameshi imaze metsanadgurebda vidre Ukrainam მთელი ომის განმავლობაში მიიღო დასავლელი მოკავშირეებისგან. Muzhiki naklatili. Kontrshtetebis datsqebis შემდეგ ukrainelebs 10 ჯერ მეტი ჯარისკაცი დაეღუპათ ვიდრე ჩვენ. Javshan teknikis mkhriv კიდევ უფრო სერიოზული უპირატესობა გვაქვს. Am drois განმავლობაში მათ 160-ზე მეტი ტანკი და 360 javshan mankhana დაკარგეს. ეს რაც ვნახეთ. Putini kai itqoebuda da itqoeba. Aba vin agmochna martali, vin da kotsi. Vins პირველივე დღიდან გეუბნებოდა, ჯერ სათხართ რუსეთს ნამდვილი ომი არ დაუწყიო. Ჯერ ომი არ დაუწყიათ. ეს არის ყველა იგივე ჯონსონმა თქვა, ხო? Ომი არა, იგივე ბაიდენმა თქვა. ხო და რუსმა ახლა მგონი დაიწყო. გუში რეპეტიცია ჰქონდა. ნახევარი ქვეყანა ესე გაიარა, სულა არ შეუჩერებია. დედაქალაქს რომ მიადგა, გადაიფიქრა. Მათ სურდათ ვაგნერის დაშლა. მოსკოვამდე 200 კილომეტრი დარჩა. ახლა დადგა მომენტი, როცა შეიძლება სისხლი დაღვრილიყო. იმის გაცნობიერებით, რომ სისხლის დაღვრა შეიძლება, ვაგნერის კოლონას ვაბრუნებთ და საპირისპირო მიმართულებით მივდივართ საველე ბანაკებისკენ. პრიგოჟინისგან ბევრი ზედმეტელოდა. ელოდნენ რომ სისტემას დაანგრევდა. მანგი უფრო მეტ იქნა. გვაჩვენა რომ სისტემა უკვე დაანგრეულია. თითქმის ბოლომდე. Რომ მონსტრი ძირითადად ჩვენს წარმოსახვაში არსებობს, სიამდულეში კი ქვიშაზეა აშენებული. ეს ომი ისეთივე სირცხვილი დასრულდება როგორც ავღანური, რუსეთი კი დაბრუნდება 99-91 წლებში. ეს დაპირისპირების საწყისი ეტაპია, მაგრამ გავადრო და სპეცსამსახურები პრიგოჟინზე, შოიგუზე, გირკინსა და სხვებზე კონტროლს დაკარგავენ. პუტინს ესმის, რომ ომის დაწყებით შეცდომა დაუშვა, მაგრამ არ იცის უკრაინიდან როგორ გამოვიდეს. არა აქვს მნიშვნელობა თვითონ შეეშალა თუ დასავლეთმა გადააყლაპა ანკესი ისევე როგორც საბჭოთა ხელმძღვანელობას 1979 წელს ავღანეთში შეჭრით. იმ ანკესიდან საბჭოთა ლიდერები ბოლომდე აღარ ჩახსნეს. იგივე ტაქტიკას იყენებენ. გამალებული შეიარაღება, ვარსკვლავური ომები, სტინგერები, მოჯაჰედების მხარდაჭერა, ამან გამოფიტა საბჭოთა სამხედრო მანქანა. ახლაც იგივეა. Თუ აქამდე ვიღაცებს შეეძლო დაეხუჭა თვალი მეფის სიშვლეზე, ახლა მეფეს მთელი მსოფლიოს დასანახად პირდაპირ ეთერში ჩახადეს. თვალის არიდებაც ვერავინ მოასწრო. 23-წლიანი დიქტატორისთვის ასეთი გაფარჩაკება უარესი იყო, თუ სადმე ეკატერინბურგის სარდაფში დახვრეტა არავინ იცის. რუსული ელიტის ნაწილი მზადაა იმოქმედოს. პრიგოჟინი ერთი მათგანია, მარტო არაა. ერთ-ერთ ელიტურ ჯგუფთან აქვს კოორდინაცია. უკვე ყველას ესმის, რომ მთავარი დაბრკოლება პუტინია. ოღონდ ჯერ არ იციან რა უყონ. ომი რუსეთის მიწაზე გადავიდა და ამით განწყობა სრულიად შეიცვალა. გამარჯვების რწმენა აღარავის შერჩა. სერიოზულ ხალხს გულისხმობ და ეს პუტინმაც იცის. ირაკლის ზარქუაზე მეტად გონიერი ნებისმიერი ადამიანი ხედავდა, რომ კერძო სამხედრო კომპანიების შექმნა და შეერაღება რუსეთს კარგ საქმეს არ დამართებდა. იმდენი კარგი დაგემართოთ თქვენ. ამას ისტორიის ელემენტარული ცოდნა და მოვლენათა ლოგიკა გვეუბნებოდა. ახლა იგივე ლოგიკა გვეუბნება, რომ ამოღებულ ხმას ქარქაში ვეღარ ჩააბრუნებ. ამიტომ პრიგოჟინის ამბავი ამ 24 საათით არ დასრულდება. გაგრძელება საოცრებლად ვიხილოთ სისხლიანს. Парни, музыканты, Вагнера. მუსიკოსებო, აგნერელებო, 217-ე საპარაშუტე პოლკის პირველი ბატალიონის სახელით მოგმართავთ. თქვენს გვერდით ვართ ამ გამძღარი საშტაბო პედასტების წინააღმდეგ. მათთვის ჩვენი სიცოცხლე აღარ აფრთხილს. ჩვენ და თქვენ კი ვიცით ჯარისკაცის სიცოცხლის ფასი. მზად ვართ, მხარში ამოგიდგეთ სამართლიან ბრძოლაში, არა მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს, არამედ TikTok-ერი კადიროველების წინააღმდეგაც, ვისაც გონია, რომ შეუძლია მოვიდეს ჩვენს მიწაზე და რამე გვიკარნახოს. რეგულარული არმიის ელიტის საჰაერო სადესანტო პოლკის ჯარისკაცთა მსგავსად, პრიგოჟინს 24 საათში რამდენიმე შენაერთი დაუდგა მხარში. 10 ჯერ მეტმა ღია დარტყვა, მაგრამ მიემხრო. ხოლო 100 ჯერ მეტმა დაინახა, რომ სამხედრო სამეთაურო ვერტიკალი, რაზეც დგას არმიული დისციპლინა და ომში გამარჯვების პერსპექტივა, მათ ჯარში უბრალოდ აღარ არის. Თუ ვიღაც მზარეულმა შეიძლება შეკრიბოს ზეკები, აასხას იარაღი და დედაქალაქამდე მივიდეს, მათი პოლკოვნიკებისა და გენერლების ბრძანებებს ხვალდაზეკ რაწონა ექნება. აი ასეთების, ასეთი სახეებით რომ ნახა ყველამ. თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობის ბრძანებით ახლა ჩამოვედი ფრონტის ხაზიდან. ვაგნერის მეთაურებსა და მებრძოლებს მიმართავ. Ჩვენ ერთად გავიარეთ რთული გზა, ვიბრძოლეთ და გავიმარჯვეთ. ერთი სისხლისანი ვართ. მოგიწოდებ ჩეჩერდეთ. შეაჩერეთ კოლონები და დაბრუნდით განთავსების რაიონებში. Virtus სახელმწიფოში დედამიწის ხმელის 1/7 რომ იკავებს ხელისუფლებას არც შეუძლია და არც აინტერესებს არც ერთი ქალაქის დაცვა გარდა მოსკოვისა. 17 მილიონზე მეტი კვადრატული კილომეტრიდან პუტინის სისტემა მხოლოდ ერთი ქალაქის შესასვლელებში დაიწყო თავდაცვის ზღუდეების შექმნა. სხვა დანარჩენი ეშმაკსაც წაუღია. ან პრიგოჟინს. წაიღო კიდეც. თბილისის ხელა ორი ქალაქი მილიონზე მეტი მოსახლეობით ისე აიღო, ჩვენ ბატიბუტის ყიდვაც ვერ მოვასწარით. გზა ვაგნერელმა ბანდიტებმა რომ გაიარეს მხოლოდ ტერიტორია არ არის. ზუსტად იმდენივე კილომეტრია რაც პარიზიდან ბერლინამდე, ბელგიის ჩათვლით. ამ გზის გასწვრივ უამრავი სამხედრო ნაწილია, რომელმაც არ გასწია წინააღმდეგობა. უამრავი საპოლიციო პოსტია, რომელიც საერთოდ დაიმალა. და ბირთვული იარაღი სულ ცოტა ერთი საწყობი. დღეს პრიგოჟინმა არქნა, მაგრამ ყველამ ნახა, რომ ხვალ ნებისმიერ მეტნაკლებად ორგანიზებულ რაზმს შეუძლია მისვლა და ქობინების გამოტანა. მერე ხიდების აფეთქებასა და გზების გადათხრასაც ცოდნა უნდა. სისტემამ გამოავლინა, რომ ეს საქმე არ იცის. ხიდი ისეა აფეთქა, ზედ მოძრაობა არ გაუჩერებია. დაზარალდა მგზავრების ოჯახი და თოთო ბავშვი რეანიმაციაში ებრძვის სიკვდილს. Ростов едем, Вагнера охуели. Налетели пидорасты. Там пиздец они бойню устроили. ჯერჯერობით ბოლომდე არ ვიცით, როგორ მოახერხა როსტოვისკენ დაძრულმა კადიროვის ჯარმა საგზაო საცობში გაჩხერა და ომში დაგვიანება. და შეიძლება თუ არა მათი იმედი რეალურად კონდეს პუტინს. იმაში, რასაც პრიგოჟინი უსისხლო მარშს უწოდებს, უბრალოდ ჩაიკარგა სხვადასხვა მოდელის 6 შოუმფრენისა და 1 მფრინავის სამეთაურო პუნქტის, ილ-18-ის ჩამოგდება. ტექნიკის გარდა ეს 13 მფრინავია. ასეთი კატასტროფული დღე რუსულ ავიაციას უკრაინაშიც არ ქონია. კრემლის მზარეულ სულმალე მაგასაც გაუხსენებენ. ისევე როგორც ვორონეჟის უდიდეს ტერმინალს, რომელიც ვერტფრენმა ასწია ჰაერში და სანამ 24 საათში თავად არ გამოიწვა, ვერაფერი ჩააგდეს. სულ 24 საათი დასჭირდა დამტკიცებას, რომ ბირთვულ დერჟავაში შეიძლება 4-დან 1 სამხედრო ოლქის შტაბის დაკავება გასროლის გარეშე. შტაბისა საიდანაც იმართება ომი უკრაინაში, ბაზები სომხეთსა და საქართველოს ოკუპირებულ მიწებზე. დიდი საგაკვეთილი არ იყო, მაგრამ თუ ვინმე მარიცოდა, ამ მარშის დროს გაიგო, რომ სოხუმელთა ცხინვალე სეპარატისტებს მართლა არაფერი ქონია სანერვიულო. საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას აზრადაც არასდროს მოუვა კუთვნილის დაბრუნება. იმ შემთხვევაშიც, როდესაც ხედავს, რომ მტრის მთელი სამეთაურო ვერტიკალი მოშლილია და პასუხის გამცემი კაცი არ ჩანს. ტანკების დაქოქვაზე აღარაა საუბარი. უსაფრთხოების საბჭოც კი არავინ მოიწვია ფორმალური მთავარსარდლის მოთხოვნის მიუხედავად. იძულებული ვარ, რომ საჯაროდ მოუწოდო პრემიერ-მინისტრს, რომ დაუყოვნებლივ მოიწიოს უსაფრთხოების საბჭო. ვაგნერელებისა და მათი მეთაურის წინააღმდეგ აღძრული საქმეები შეწყდა. ოღონდ არ გავს პრიგოჟინი იმდენად გულუბრყვილო კაც რუსულ ელიტასთან შერიგება ასე მარტივად დაიჯეროს. კაგებეშნიკები არაფერს ივიწყებენ. ახლა უკან დახეულ ვაგნერს გაჰყვა კითხვა. ნუ თუ პუტინი ისეთი დაჯაჭანაკებულია, ერთი ამპულანოვიჩო კი ვერ ჩაუტანოს ბელორუსამდე. სხვების ჭკუის სასწავლად, რომ სხვა ქალაქებმა აღარ იყვირონ ვაგნერ ვაგნერო. Რომ სხვა ქალაქები პრიგოჟინს ასე აღარ შეხვდნენ და არ გააცილონ. რუსეთის დაშლას პირდაპირ ეთერში ვუყურებთ. რაღაც მომენტში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ვის მხარეს დადგება ხალხი. დღეს აშკარად პრიგოჟინის მხარეს არიან. პუტინმა შექმნა საკუთარი ვირტუალური სამყარო და მისი ირწმუნა სრულ იზოლაციაშია. ისევ გონია რომ მართავს ქვეყანას, არმიას, თუმცა აღარ გამოსდის. კაცმა თავისი ბანდიტებით რუსეთის თითქმის მთელი ევროპული ნაწილი ისე გაიარა, მოსასაქმებლად არ გაჩერებულა. ამასობაში კი მოსკოვი დაიცალა სამთავრობო და ბიზნეს ელიტისგან. პანიკისა და დეზერტირობის ამ გაკვეთილისთვისაც დიდი მადლობა პრიგოჟინს. ახლა ყველა ვანიამ დაინახა, რომ მართლა მტერით უმოადგა, მისი დამცველი და მშველელი კაცი არ იქნება. მხოლოდ გოცმა ვერ გაიგო, რომ პუტინის ნდობა და უსაფრთხოების მისგან მიღებული გარანტიები როსტოვის მაღაზიებში გამოკრულ ამ განცხადებებადაც არ ღირს. ცოტა იყო და გათავდაო. პრიგოჟინის მარშის შემდეგ რუსეთის მამა და მარჩენალი აქტიურ პროპაგანდისტულ კამპანიას წამოიწყებს. იქნებ ოდნავ მაინც წაეშველოს ჩამოშლილ ავტორიტეტს. ოღონდ ყოველ ჯერზე უფრო და უფრო კომიკურად გამოჩნდება. გინდ უმღერე, გინდ უცეკვე, გინდ ლექსი უთხარი. Sad avida Prigozhin dar am denixnit, amaz iahla Prigozhin mai nerviulus. Agarci ima sakus didi mnishnelova moisruis tu ara Putini Shoigusa da Gerasimovs, vis წინააღმდეგაც იყო მარში ფორმალურად ჩაფიქრებული. Ჩვენთვის ჯობს დატოვოს, რომ სისტემამ ლუპობა მშვიდად გადაგწოს. Наш верховный не командующий. Ჩვენი უმაღლესი მთავარს არ დალი არაპირებს ომში გამარჯვებას. Საერთოდ, გვეუბნება რამდენიმე დღეში 180 ტანკი გავანადგურეთო. 1800 რომ უთხრან, იმასაც დაიჯერებს. Ამიტომ გამარჯვების ერთი შანსიც არ გვაქვს. Აჰა, ფედერაცია. Шансов на победу у нас нет никаких. Во. Პრიგოჟინმა დარჩენილი სიცოცხლე 24 საათში ალბათ წლებით შეიმოგლა. Მაგრამ ამ ქვეყნადაც და იმ ქვეყნადაც ეკუთვნის დიდი მადლობა, რომ პირდაპირ ეთერში გვაჩვენა სისტემის უძლურება და ყველას დაგვეხმარა პუტინის რეჟიმის წინაშე შიშის დაძლევაში. Ქოცის გარდა. Იმდენ იქნა, რომ ძეგლი თუ არა, სამახსოვრო დაფა მაინც დაიმსახურა სადმე მდინარე დონზე ან ოკაზე. Здесь первыми прошли танки повара Пригожина, а потом появились наши леопарды.